მათ ცხოვრებაში ორი მთავარი დღესასწაულია 6 მაისს და 23 ნოემბერს ორივე შემთხვევაში გიორგობას. ჰერეთში ეს დღეები განსაკუთრებით უყვართ. Სწორედ და მხოლოდ ამ დღეებში იხსნება საულცავად ქურმუხის ტაძრის კარი. Სწორედ გიორგობას მთელ ჰერეთში ქართული სიმღერა და საძღერძლოები ისმის. Და სწორედ ამ დღეებში მათთან ჩადიან სტუმრები სამშობლოდან, საქართველოდან. აზერბაიჯანის ამ რეგიონში მცხოვრები ქართველები მთელი ძალებით ცდილობენ ტრადიციების და კულტურის შენარჩუნებას. Ჰაერში მადის აღმძვრელი მწვადის სუნელი ტრიალებს. ვიღაცის ყურთან ზურნა გულის გამაწრულებლად ჭვიტინებს. მედოლეკი ისეთ ექსტაშია შესული, რომ გაჩერება შეძლებს თუ არა არავინ იცის. ირგვლივ ყველა ქეიფობს, ეთნიკური კუთვნილებისა თუ რელიგიური აღმსარებლობის მიუხედავად. ისტორიულ ჰერეთში გიორგობას აღნიშნავენ. ჭალაში ლხინი როგორც წესი ადგილობრივ აზერბაიჯანელ მუსლიმებს აქვთ გამართული. ქრისტიანები კი იმ გზას მიუყვებიან, რომელიც ეკლესიამდე მიდის. ჩვენ დაუცხრათ ახლა ვინ ჩამოდის, იმათ შეგეცეს. შეგეცეს. ხო, შეგეცეს. ესე იგი, ხო, რაც დაპირებული, რაც ესე იგი სული ქონდა, აი ესე იგი უფლის წინაშე შეგეცივს, რა ესე იგი. აჰა. აი ესენი გვეუბნებიან დაგემადლოს, რომ ჩვენ მივიდივართ. ხო, დაგემადლოს. ხო, სამა სამადლოთ მივიდივართ. სამადლოთ. გასაგები. დაგიმადლეს. შეგეძიას. ისტორიულ ჰერეთში ჩვენი მასპინძელი პედაგოგი ემზარ სუყაშვილია. ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძრისკენ მიმავალთ სალოცავის ისტორიის შესახებ ცნობებსაც სწორედ ის გვაწვდის. ქურმუხის წმინდა გიორგის ეკლესია პირველად მოხსენებულია ქართლის ცხოვრებაში, რომ 1347 წელს გიშქურმუხის ეპისკოპოსმა კირილე დონაურმა უბრძანა წმინდა ბარბარეს ეკლესიის ღვთის იასე ქიტიაშვილს, რომ გადაეწირებინათ სახარება და გაერჩილებინათ მთელს ესე იგი ერეთის სამფლობელოში. ტაძარი, რომელზეც მასპინძელი გვიამბობს, ჯერჯერობით არ ჩანს. ამიტომ ჩვენს ყურადღებას ის ადამიანები იპყრობენ, რომლებიც ამ ტალახიან გზას ფეხშიშველი მიუყვებიან. რატო ხარ ფეხშიშველი? შეპირებული ვარ, რომ ყოველ წელიწადს, როცა კი გიორგობა იქნება, 6 მაისს და 23 ნოემბერს მივამოვიდე ფეხშიშველი. ტალახში ფეხშიშველი მსვლელობისა რა გითხრათ, მაგრამ თუ დღემდე ჰერეთში ნამყოფი არ ხართ, მომავალი გიორგობისთვის ყველა საქმე გადადეთ და აუცილებლად დატკბით იმხედებით, რომელიც ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძრისკენ მიმავალ გზაზე თქვენს თვალწინ გადაიშლება. ეკლესია, რომელიც ასე ჰარმონიულად შერწყმია აქაო ლანდშაფტს, ძველ ნატაძრალზე 1890-იან წლებში კათოლიკოს პატრიარქის ლეონიდეს თაოსნობით აშენებულა. ნაგებობა მეოცე საუკუნეშიც არაერთ ქარტეხილს გაუძლო. უკანასკნელად მისი გუმბათის რესტავრაცია და მასზე ჯვრის აღმართვა ადგილობრივი ქრისტიანების ძალისხმევითა და ილია მეორე შეწევნით მოხდა. ტაძრის სრულფასოვნად ამოქმედებაზე შეთანხმება აზერბაიჯანულ მხარესთან ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. თუმცა ქრისტიან სასულიერო პირებს უფლება მიეცათ წელიწადში ორჯერ გიორგობის დღესასწაულებზე ამ ეკლესიაში მუდელ მსახურება აღავლინონ. მას შემდეგ, რაც ქურმუხს მოილოცავენ, საქართველოდან ჩასული მართმაიდებლები კახის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას სტუმრობენ. მამა დემეტრესთან გასაუბრება ჩვენ სწორედ აქ შევძელით. ერთობა ქართველებისა შეინიშნება ამ დღესასწაულზე და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ დღესასწაულზე მოდიან არამარტო ქართველები, არამედ ეთნიკურად აზერბაიჯანელებიც და რომელთაც წამთ, რომ წმინდა გიორგი შეეწევა. ტაძრის მონახულებისას თქვენს ყურადღებას მის ეზოში ამოსული ერთი ხე აუცილებლად მიიპყრობს. ეს არის ხე, რომელიც 1972 წლის მერე მართლაც ერთ-ერთ უჩვეულო ფენომენს წარმოადგენს. როდესაც ივან ბაბა ბულაღაშვილი გადმოაბრძანეს და აქ დაასაფლავეს, მერე ეს ხე მოიხარა თითქმის
180 градуси. Иван баба Булугашвили პირველი იყო, ვინც გამაჰმადიანებულ ინგილოთაგან 19 საუკუნეში ქრისტიანობა მიიღო. Თბილისიდან უკან დაბრუნების შემდეგ მან ჰერეთში ქართული რელიგიური ძეგლების აღდგენა და მოსახლეობის გაქრისტიანება დაიწყო. ამიტომ მართმადიდებლებს იმ ლეგენდისა, რომლის თანახმადაც კიპარისმა ივან ბაბა საფლავთან ქედი მოიდრიგა დღემდე შერათ. გამარჯობა, გიგოცო. როგორ მზადდებით? კარგად. დღეს ჰერეთში დაახლოებით 7000-მდე ქრისტიანი ქართველი ცხოვრობს, რომლებიც მამა-პაპათა ტრადიციებს მისდევენ და ქართულ ენას ინარჩუნებენ. ქიტიაშვილები ძირძველი ჰერელები არიან. წელიწადში ორჯერ ყოველ გიორგობას ჩამოდის საკლავს. რაჯვენიკაც. წელიწადში ორჯერ. აქ სხვა არის, სხვა ეშხია. ძირძველი საქართველოა. აინც ესეთ ხალხია მოტოვებული. მათთან სტუმრად მისულებს მაღალზე აშიშხინებულ მწვაც გვახვედრებენ და აქაური ქართულის ნაირგვარობაზე გვესაუბრებიან. არის კუთხური, რომელსაც ინგილოს უწოდებენ, რა ესე იგი. მაგალითად, წადი, წაი, მოიტანე, მაე. ხო, წყალდალიო, წყალიდალიო. ესე იგი, აი შემოკლებული ფოთოშოთ და აი ხელთიულ შაურს აი მაგალითად, ხევსურული. ხევსურული. ანუ აკლებდასოს აუმატებთ ეგრე რა. ბევრს მაგალითად უგებთ ხევსურული. ფოთოშოთ აი ფერეიდნელები და ფერეიდნელად ლაპარაკობ. პატივისცემის ნიშნად ოჯახის უფროსი იქვე ეზოში მისი мама პაპის ჩადებულ 500 ლიტრიან ქვევრს თავს ხდის და ორშიმოს მსგავსი ნივთით, რომელსაც აქაურები კოტო შეძახიან, ღვინის ამოღების ნებასაც ქრთავს. რაგემრიელად ისხმევათ, რაგემრიელად, აი მერე სახელდახელოს უფროსთან აქაური სასმისი არაცი შემოაქვთ. სანამ ფერეთში აი სასმისი დაილევა, მანამდე ქართულობა არ გადაშენდება. ჰერელებს წუწუნი არ შეჩვევიათ. ისინი პრობლემებზე თითქმის არ საუბრობენ. თუმცა ბავშვთაიმ ანსამბლის ყოფით პირობებს თუ ნახავთ, რომელიც ჰერეთში ქართული სული შესანარჩუნებლად სანთლადანთია, მიხვდებით, რომ ყველაფერი რიგზე ნამდვილად არაა. ყველა ამბობს, რომ მომავალი არ აქვს საინგილოს. აქ მომავალი ქართველებს არ აქვს. თუ ჩვენი კულტურის ცენტრი, კლუბი დანგრევის პირასაა, თუ სახელმძღვანელოები საქართველოდან ჩვენ არ ჩამოდის აქ, თუ რამე ხელშეწყობა არ იქნება, მხოლოდ პატრიოტული სადღეგრძელოებით აქ ხალხს ვერ დავარჩინჩებენ. ჩვენი მასპინძელი ამბობს, რომ სკოლაში, რომელშიც ისასწავლის, 20 წლის წინ 450-ზე მეტი ბავშვი დადიოდა. დღეს მათი რიცხვი 130-მდეა შემცირებული. არავის არ სურს, რომ უცხო გარემოში თავისი შვილი გაიზარდოს, თავისი შვილიშვილი გაიზარდოს. ყველა სულჩემია თბილისში. ამიტომ ტოვებენ და მიდიან. ეროვნულ უმცირესობების არჩევის ხელშეწყობის კონცეფცია არ არსებობს. Ну, გიორგობიდან გიორგობას ჩამოდიან ყველანი. გიორგობიდან გიორგობას. მაგრამ ყველა პრობლემატური საკითხები რჩება კაცმირმა. აქაურებისთვის მთავარი და უმწოვესი ვიზებთან დაკავშირებული პრობლემების სწრაფად მოგვარების გარდა, ჰერელებს საქართველოს მთავრობასთან ერთი მოკრძალებული სათხოვარიც აქვთ. ისინი ჩვენი ექიმებისგან და კლინიკებისგან ჯანმრთელობის დიაგნოსტიკის საკითხებში დახმარებას ითხოვენ. ერთი იმედი თბილისია და დიდი სურვილი მექნება, რომ ჯანდაცვის სამისო გაითვალისწინოს აი ეს პრობლემა და პოლიცი დავარქვა თუ რომელიმე კეთილინების რაღაც გამოხატულება, რომელიმე საავადმყოფოსი, რომ მოემსახუროს უფასოდ ან შეღავათია ფასებში ჩვენი კუთხის ქართველებს. ჰერეთში გიორგობის აღნიშნვა გვიან ღამემდე გაგრძელდა და აქაურებმა, როგორც თავად ეძახიან, სატალახო ანუ გამოსამშვიდობებელი სადღეგრძელო იმედით შესვეს, რომ ისტორიული სამშობლოდან ჩასულ სტუმრებს მხოლოდ რელიგიურ დღესასწაულებზე არ გვიხილავენ.